დიდი მადლობა, ვიდრე ესენი შემოგვიერთებიან. ამ მართლაც ორი ძალიან ძლიერი პიროვნება და მე მინდა წავიკითხოა ეგერ ვიდრე ეს პიროვნებები ჩვენ გვიერთებიან და დიდი მადლობა მათ რომ გვეწვიან. მოგზავნეთ, მოგზავნეთ ბატონ დემურ, მოგზავნეთ ბატონ დავით. აი აქ ჩანაწერი, როცა აი მერა ბერძენიშვილი ამას ვამბობთ, ესე ქართული ერთობის დარბაზი და მოქმედების მანიფესტი რომ იწერებოდა, აი ამ დროს ასეთი რამ ჩაწერეს და ჩვენს მეგობრებიც აი გვერდებიან და თან ესმით, აი ეს ისა ნახეთ როგორი ის იყო, რომ ესე იგი ყველაფერი ამაში ჩვენი ბრალიცა, აი რა წერდნენ, რომ ბოლო წლები ხელისუფლების ესე იგი ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენს ხელისუფლებას ცივილიზებული მსოფლიოსგან მოაქვს ის, რაც გვანგრევს და უარსამობს იმ გამოცდილებაზე, რომელიც ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ წაადგებოდა. ყველაფერ ამაში ჩვენი ბრალიცაა, პირველ რიგში ინტელექტუალური ადამიანებისა, რომლებიც დიდი ხანია განერიდნენ პოლიტიკას და ამით ყველა სხვას მისცეს საშუალება გაქცეულიყო პოლიტიკაში. ჩვენ არ მოგწონს გზა, რომლითაც ქვეყანა მოდის ამდენი წელია დამოუკიდებლობის შემდგომ. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ საჭიროა სისტემური გარდაქმნები, რა ქვენ უკვე დაგრო და მომაკვდინებელ საფრთხეთა მთელი კომპლექსი, რომელშიც არა მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვა მოდის, ამიტომ საჭიროა სისტემური აზროვნების ადამიანები ქვეყანაში. აი ორი პიროვნება, ორთავე სისტემური აზროვნების. ბატონი დემურ გიორხელიძე, მეც ორი თემური, რადგან ჩვენ გაგიგრძელდა ამის ისა, ასე იგი 15 წუთს პარლამენტში როგორც ერთს, ასევე მეორეს, რაც გაქვთ სათქმელი და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა რომ ხართ აქ და ბატონ დემურს დიდი ხანია და ეგერ ამ წიგნით დავდივარ ყველგან. აი კაცმა რომელმაც ეს წიგნი შექმნა, აი რომელსაც ჰქვია უმაღლესი თანამედროვე მაკროეკონომიკა ლექციების კურსი და რომლითაც აი დღეს იამაყებდა ნებისმიერი ქვეყანა, რომ ასე წაკითხულიყო ლექცია, ასეთ ადამიანებს ჩვენ უნდა ხელისგულზე ვატარებდეთ, უფრთხილდებოდეთ და პოლიტიკოსები თუ ვართ, აი ასეთ ხალხში უნდა ვეძებდეთ ქვეყნის მომავალს. ძალით მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ სიტუაცია იმაზე უფრო რთულია და იმაზე უფრო ცუდია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. მაგრამ ისე მიდის ინერციით საქმე, რომ სიტუაცია არ უმჯობესდება. ფაქტიურად ერთი მემკვიდრე ხელისუფლება მეორე ხელისუფლებისა არა რესპუბლიკანიზმის პრინციპების საფუძველზე მოქმედებს. რაზე აგებულია საკმაოდ რთული დემოკრატიული თამაშის წესებია. არავითარი ფასეულობა მას არ აქვს. ეს თამაშის წესებია, პროცედურებია. ფასეულობები კულტურაშია, ესეც არ იციან ჩვენმა უბედურებმა, რომ დემოკრატიულ ფასეულობებზე არ იცავდნენ. საქმე ის არის, რომ რაზე იყო კლასიკური დასავლეთი აწყობილი, რომელიც ჩვენ ვითომ გადმოვიღეთ. როგორც კი ახალი ხელისუფლება მოდიოდა, ძველი ხელისუფლება საფლავიდან ამოიღებდა. მის ყველა საქმიანობას, რაც იმ 4 წლის განმავლობაში გაუკეთებია, ფინანსები იყო, შედეგები იყო და ეს იყო უზარმაზარი ბერკეტი იმისა, რომ ხელისუფლებაში ყოფნის დროს არ ითვითნებო. მე ეს გაყოფა პრინციპისა, ძალაუფლების გაყოფა თან როგორ აწყობილი ნახეთ ეს სისტემა, შეკავება გაწონასწორების მექანიზმი, იმიტომ ძალაუფლება აღმასრულებელი საკანონმდებლო სასამართლო, შენ ეს ყველაფერი მოსპე, ერთი არაფორმალური მმართველი გაიჩინე, თან შეხარი არქიპოს მსგავსად, უფლისგან არიო, დიახ, და ფაქტობრივად საკუთარ ოჯახს და საკუთარ შვილებს ანადგურებ. მე ამას რატო ვამბობ, იცით, ჩვენ პრინციპებზე ვსაუბრობ. როდესაც ადამიანები გენდობა, შენ ვალდებული ხარ, კონსტიტუციური ვალდებულებები აიღო და გახდე პირველი პირი, რაცაც სახელმწიფო კონსტიტუცია კარნახობს. რატო? როდესაც შენ ხდები ოფიციალური კონსტიტუციური მართველი, შენ გარკვეული ვალდებულებები გაკისრია და ამ ვალდებულებების ვერ შესრულების ან სათანადოდ ვერ შესრულების შემთხვევაში საზოგადოება უყურებს, რომ შენ ამ საქმეში არ გამოგივიდა არაფერი, ან გამოგივიდა ისე, რომ საკმარისი არ არის,
ამიტომ იძულებული ხარ წახვიდე. Აი, იძულებით წასვლის მექანიზმი არის საჯარო მართველობა, საჯარო პოლიტიკა. Კაცმა შესანიშნავად იცოდა, რომ პასუხისგებლობა იქნებოდა, ამიტომ განერიდა პასუხისგებლობას. Მოიყვანა მარიონეტების ჯგუფი, რომლებსაც ესე იგი პოლიტიკოსებსაც ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ეს არის სადღაც ხოჭი. Matarebelți în ciachteba droze, magazin șalonu cubide sa, gzal ca i natko, ami mag matarebelți în șehtomisa. Da, mi-e vegete ședegi, ami to veravice, au mason nebio, la parache, au vihat da sau leti, sa zizgari, amaz gișeba, arapel sa argișeba. Șen rața tușvebi, șen taus, da sau leti, ruse, tama, tima tauci, geopoliticuri interesebia. Შენ ხედავენ ხო ყავს გაფუჭებული ხელისუფლებები რომლებსაც ფულზე მეტად არაფერი არ აინტერესებს და შენ გინდა რომ პატივისცემა ამერიკელი რომელმაც თავისი სახელმწიფო შექმნა თავისი თა ხო კლასიკური self-made მენები არიან ხო სწორია თვითონ რომ შექმნეს თავის ხედავენ რომ შენ ხარ შენი ქვეყნის გამყიდველი და შენ გინდა რომ პატივისცემით მოგექცენ ისინი არ მოგექცევიან ისინი გლები არიან Da, da, tu unde mogecne? Am tot. Ce n-am gavarhut am situația? Gavarhut, gavarhut. Anda, ca tu le bi daim și do, me hasus, me zalim cargat informire buli, adam i-a nivor, ca ze te bi dam. Pe sala per sala, ghe, vas sala, ghe, troeli, ghe, trați macle. Ce mi gamli li tshoreba, madlev sa raga cehebis certilebs, me ce mi lea esroar mașinebtes, Ce mi-a spus Gabriel Bicep, dar ce ai dorit, dar ce ne-l schore bas, ca o tare de... Zadarian Bicep? Floridaș. Zalem cargat gilze, dar hvertis galovit cargatari. Mă gândeam, rato că un abitici, te ben rogurski, gada guicone pe neron, unci de sobași, simgheda tam taure bulic. Sasaulat, ai mogle perioci, sasaulat, argiream tkva, me ktev helvam uprom, es svana irata, svama štapši moazrum nekacija, vin vin da es medzalian kargat vici im turum, Kutais universitet či vhedavdi, da ma sudi desi autoriteti konda mas, da ik universitet smašin havda pirunuva rektori, no daru ališuli, no meli sa jesek santlite zebda, tel soplioši je zebda, čkujana da mi je nebs, kansak utrebus, იქ ვერავინ ვერ მოხდებოდა შემთხვევით ეს შეძლო იმ პიროვნებამ რომ გაეკეთებინა და ერთ-ერთი პირველი ვინც ამ სიაში მოხდა და ბატონ ნოდარვალიშვილთან და იქედან ვიცნობ მე სწორედ იქედან მოდის მე ვარ ბედნიერი იმით რომ როდესაც მომეცა საშუალება ქალაქის მერი და გუბერნატორი ყოფილიყავი და მე არ მქონდა საშუალება რომ ვინმე მეკონტროლებია ამიტომ ბატონი ოპოზიციაში იყო ბატონი დემური და მე ჩავთვალე რომ სწორედ ამასაც თვლი ქვეყნის მასშტაბით მოიყვანე პროკურორად ოპოზიციის წარმომადგენელი მოიყვანე აუდიტად ოპოზიციის წარმომადგენელი დალაგდება ქვეყანაში ბევრი რამ ამას მუშტი არ უნდა და ვნახავთ როგორი იქნება საქმე აბა ერთი რაიმე გახმაურებული ფაქტი რატო იმიტომ რომ ფულს ყავდა ისეთი მაკონტროლებელი როგორიც ბატონი დემური გიორხილიძე იყო და გვეშინოდა ყველას არ თვითონაც დამეთანხმება იმაში რომ მიულინებაში რომ მივდიოდა ბრუნდებოდი მე რაღაც შემთხვევის შეღავათი არ გაეკეთებინათ ვაგზავნიდი იქ რომ ექსპერტიზა და მე ვაწერდი ხელს რაღაცას რატომ იმიტომ რომ აი რას თვითონ თქვა აი წინას თუ სერიოზულ ანალიზს არ გააკეთებ წინახი ესენი პატიობენ ყველაფერს ესე თქვენ რა ჩაიდინეთ პატიობთ აი რას თქვა ზეღან ამიტომ ჩვენ ახლა მე ახსენდება და ახლა უნდა გაასამართლოთ თურმე და რაღაც სისულელეებში ვართ და ნახეთ რა არის განა წარსულზეა მხოლოდ საუბარი აი ის მომავალია სახელმწიფოებრივი აზროვნება ერთი გუნდი ვართო და პარლამენტი მთავრობის ძმაკაცია სასამართლო ამათი მომსახურია ესენი კიდე ეგ არაფორმალური უფროსის ქვეშ რაცაც დაუკრავენ იმაზე იცეკვებენ ფაქტობრივად სახელმწიფო აზროვნება მოიშალა. რა გამოვიდა? ნახეთ, რა ვერ გაიგო ქართველმა. მე ეს რო არ მთკენდეს არ ვისაუბრებ. საკუთარი სახელმწიფოს მადლი ვერ იგრძნო. რაც ნიშნავს სახელმწიფო, რომლის გარეშე შენ აღარ იარსებებ.
შენი კულტურა, ფანტასტიკური კულტურა. Patron, tu ce ai făcut? Davalaget, tu, Wambop. Davalaget, unde ai făcut? Cartuli, cumoseni, mada perioadă, heli, davi capitul. Cartuli, culturi, expansia, soplio și garda. Asta e cneva. Rato, micit, aseti, fundamentaluri, girebule, bebi, romelici, helu, hleba, ta, miuhe, da, timica, gauci, da, cartul, da, undrie, sahemci, poezi. Შემორჩენილია ყველაზე დიდი ბრენდი, ყველაზე დიდი რამ, რაც ქართველს აქვს, ეს არის მისი კულტურა. Საოცარი კულტურა არის, რომელსაც ჩვენ ვივიწყებთ ნელ-ნელა და გონია რომ მარტო ცეკვა თამაში არის, რა თქმა უნდა, შემოდგენელი ნაწილია, მაგრამ კულტურა გაცილებით მე არ შემიძლია დღეს არ თქვა, როდესაც ვაშინგტონში უშიშროების საბჭოში ძალიან მაღალი დონის შეხვედრაზე ვიყავით. Gaixna adamiane, me mimqavda is shekhvedra, gverdit zalen tsnobili, mere uke premier ministri, ministrebi ijden, cheni mkhridan, da gaixna da man uzarmazari tanamdebobis gatsva mitkhra, ro meo ver vazrobdebdio, ver vatsnobierebdio, ratom momitsevdao cartelele სკენგულიიცი მიხო არაოფიციალურად ჩამოდიოდნენ როცა ავღანეთის საკითხები იყო შევარდნაძესთან არაოფიციალურად კონსულტაციებს იღებდნენ და ასე შემდეგ არა აფიშირებული იყო ხო მან მითხრა რომ ყველაფერს ვაკონტროლებთ ყველაფერი ასეთი ზნეკეთილი ხალხი მსოფლიოში შენარჩუნებთ ამას მეუბნებიან სად ხო გასაგებია რატომის ეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კიდე ხელ ვიმეორებ რომ მაგრამ ისიც დააყოლა რომ თქვენ ხელისუფლებებს საერთოდ ვერაფერი ვერ ეგარი რომ ეხლა რატო ვამბობ მე ეს არის იმ რაღაც დიდი კულტურის გაგრძელება იმ კულტურაში ჩვენ რაღაც ვიცით, რაღაც ისტორია მოგვპარეს, უბრალოდ დამაგულია. ჩვენ მე დარწმუნებული ვარ იმ პოლიტიკურ კულტურასაც გულისხმობთ, რომელიც ჰქონდა ჩვენს ქვეყანას და გაანადგურეს და გადაუარეს. Მე ბედნიერება მქონდა, თითქმის უკვე 3600 სტუდენტს გადავცილდი, რომელსაც მე თუ რაიმე შემეძლო, რომ არ დავაკელი არაფერი და განსაკუთრებით მე ურთულესი საგნები წაუკითხე ამ ხალხებს და მე ვიცი გონება გახსნილობის ხარისხი როგორია. Ეს არის ფანტასტიკური. Მე ვერ ვიტყვი რომ ყველა სტუდენტთან მქონია საზღვარგარეთ ურთიერთობა, მაგრამ 2-3-4 ქვეყანასთან ძალიან მნიშვნელოვან ქვეყანასთან მქონია ურთიერთობა და ასეთი გონება გახსნილობა არ არის. ესე იგი, შენ გაქვს უნიკალური რესურსი, შენი ახალგაზრდობა, ეს გენეტიკური მდგომარეობა. Ამას ჭირდება მარტო ხელისუფლებამ მსოფლიოში უმაღლესი რანგის საგანმანათლებლო სისტემა მოუწყოს, კულტივირება მოახდინოს იმის, რომ ნიჭიერება საით უნდა წავიდეს. Სამიოდე დღის წინ თუ არ ვწდები, თქვენც ვითხარით და მე ვნახე, ყოფილი პრემიერ-მინისტრი საუბრობდა მესამე რესპუბლიკა. ხო, ხო, გილაურზე დიახ, ხო? მე მოუსმინე გილაურთან პირადად გქონია ურთიერთობა, ნამდვილად არ არის ცოდი პიროვნება, ძალიან სერიოზულია ურთიერთობებში, პასუხის ლიდერი არ არის, მაგრამ ის არამარტო ლიდერი არ არის, ის რაც მან კვესიტაძის გადაცემაში ჩამოაყალიბა, ეს არის აბსოლუტურად მცდარი კონცეპტუალურად. დიდი მადლობა რომ ეს თქვით, შეხედულება და სისტემა, იმიტომ რომ ეს არის იდეოლოგიური ჩარჩო და მე კი ამ წიგში როგორ ეს უნდა ტექნიკური მინისტრი თუ რაღაც ტექნიკური თარგმანით არიდონეს ასაცილებელი უცხოური ინვესტიციები მსოფლიო მარიცის პრეცედენტი რომ უცხოური ინვესტიციებით განვითარებული იყო ქვეყანა ზუსტია ამერიკელებმა 30 წლის წინ დაისახეს მიზანი სერიოზული მიზანი რომ რატომ არის ერთი სახელმწიფო განვითარებული მეორე არა რატომ არის ერთი ხალხი ვითარდება მეორე არა და ის რაც სუპერ თანამედროვეა მე ამ წიგში ყველაფერი მოვიტანე მათ მიაგნეს იმას რომ არის ერთადერთი თუ ქვეყანა ცოდნას არ აწარმოებს თუ ქვეყანაში ცოდნის ტემპი ზრდის ტემპი მაღალი არ არის თუ პოლიტიკური და საზოგადოებრივი ინფრასტრუქტურა ხელს არ უწყობს ამ ნიჭიერების განვითარებას დასავლეთი აყვავება რითი დაიწყო იცით მიხვდნენ პირველად რომ ნიჭიერი კაცი მეცნიერებაში და ტექნიკაში უნდა წავიდეს. ჩვენ წამოვიღეთ დასავლეთიდან ლგბტ და
gamu xatvis tavisupleba rom egari mteli ubedureba chveni amito qvelaperi tsnobilia velosipedi arari gamosagonebeli magram saciroa auchilebeli raodenobani khalkitsa romelits am chaobs garqvebs ekhla rats ari dghevandeli khelisupleba tsina erti da igive es erti sistema es ari dachavebuli sistema romelits kargisken armidis madloba Nu am văzut asta. Tema Sakartvelo, misi ganvitareba dghis tsesrikshi ardgas. Rotsats amovedi kedan qelas uari utkhari ro ardavchebit, govitkhli shen normaluri arakhalo. Sad midekhar marto katsi akamde modio da diakh. Sakhmtsipo aris pulis sashobneli, qoitsit? Imerulat rotka pulis shovnao, kho? Ese ara gamomushaveba, gamomushaveba rasakadris ai shovna, kho? Aures baton demurtan saubari es, ra jobs alian kargi analizi aqs ai amokle periodchits da ekhla pidapir minda gitkhat ro ase saubrovda mashin baton temur. Magram chven ar shevshindit, amas me moutsodeb qolas da utkharit ro mod kontrolis palats tavjdomari es, Shevardnadzestan damchirda misla. Pentru că ყველა წავიდა წინააღმდეგ ეს ოპოზიცია უჩი. Მე ვთქარი, თუ მე წესიერი კაცი ვარ, მაშინ უნდა მოვიდეს იქ წესიერი კაცი. Მე არ შემიძლია ფულის კონტროლი. Ფული აკონტროლოს სხვა, ვიდრე ჩვენ. Მოვიდა ოპოზიცია, რა პრობლემა იყო ეს? Მე ვერც კი წარმოვიდგენია. Ეს არის კიდევ ერთხელ ამას უნდა მენტალური რაღაც ცვლილებები ქვეყანაში, რომელიც არ აქვს და გონიათ, რომ ეხლა ბატონი დემური იმ პარლამენტში რომ იყო, იმ პარლამენტში ქმნიდა აი გარემოს ეს კაცი. Და ეს გარემოს ქმნიდა ქუთაისში, უნივერსიტეტში ქმნიდა გარემოს. Mașecuna, bevriam, da, badlubas, uvnebi, ordizu, eti, gahma, urebuli, pakti, arari, absolutura, daravita, remitoru, kaci, verga, bedev, da, ragaca, svigaca, șeileba, sadgaca, ragaca, zaketev, da, vazi, arari, arkamatovs, da, isini, magram, isini, ziritači, politico se bi armočten. Batonu demur, isini, ulebic, misi, ahlebi, stavdu, partii, stavdu, domare, da, schobi, da, schobi, romi, sa, čuen, verve, hevodit, a misi, imit, gahten, verve, magram, araušovs, ola pericina. Tidi madhuba minda gitkhatavt kva amave dros aege rom batoni davichkhenkeli ese igi ai zalyan bevri itsnobs magra profesionali da itsnoben rogorc ai aseve magal profesionals magra sakartveloshi bevri vinmi ar itsnobs ai es katsi erti kide dasakhelebuli romelis undodat ekha tviton pirulad esmis albat ai didkhani ar shekhvedrivert ro ai khalkma rom tkva ro ai kargi ikneba tu aseti adamianebi am katsma shekna amierkavkasiashi pirveli inovațiuri, magal tehnologiuri, instituti, tam abhazecia, tu schvagan, eskaci, dres, realurat, așenepste, aketeb, sakmes, evelgan, imtro, itzveven, imtro, profesionali, da, șekra profesionali, bizgundi. Arari bednireba, roaseti, tehnic, tehnari, rogurcit, cu ian, da, argi, mi martulebis, irune, baria, irmursa, ce uzli, aseti, didi sakme, ga, aketos, mem, konda, sașuali, barum, ai, mevi picrerum, mehuar, stebida, sam od, zalian, magali rangis. Საერთაშორისო რანგის პროფესიონალებს ვთხოვე, რომ აი მოდით ერთად მივიდეთ დაველაპარაკოთ. ყველა ხთოვანებული გამოვიდა. Ამ კაცს არავინ არ აქცევს ყურადღებას, არავის ყველას გონია რომ რაღაც შემსრულებელი. Მე ვთვლი რომ აი ესეთი ხალხი ჭირდება ქვეყანას აუმოვლოთ. ზანეთ ბატონ დავით, 10-15 წუთი თქვენს გაქვს და მოგესალმებით ბატონ დავით, მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით ერე მაყურებლებს. Მე ბევრს საკითხი რომელიც აქ წამოიჭრა ვიზიარებ. Magram, მე ჩემს მოსაზრებასაც მოგახსენებთ, მე მაინც მიმაჩნია, რომ ჩვენ ქვეყანას აქვს 4 ძირითადი პრობლემა, რაც ასრაფოთ უნდა გადაჭრას. Ეს პირველი არის, ეს არის დემოგრაფია, ეს არის ტერიტორიული მთლიანობა, განათლება და რაც ყველაზე მთავარია ამოცემულ ეტაპზე საკადრო რეზერვი. Რას ნიშნავს საკადრო რეზერვი? Დღეს ძალიან ბწკინვალე იდეებიც, რომელიც ასე თუ ისე შემოდის ქვეყანაში, ვერ ხორციელდება არა კომპეტენტური კადრების გამო. Და ძალიან ბევრი საინტერესო იდეა იფუშება და ვერ ვითარდება. Ძალიან გულდასაწყვეტია ის საკითხი, რომ მეცნიერების მიმართ არ არის სწორი დამოკიდებულება და არ არის შექმნილი მექანიზმი იმ მეცნიერული ხედვების, იმ მეცნიერული წიაღსვლების დანერგვის მეთოდოლოგია, როგორ უნდა განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში.
მაგრამ ერთი კი არის კარგი, რომ დღევანდელი ხელისუფლება შედის ეგრეთ წოდებულად ისეთ კლინჩში მსოფლიო პოლიტიკაში, რომ მას დაჭირდება კვალიფიციური კადრები, თუ უნდა რომ გადარჩეს. იმიტომ რომ კი არა ქვეყანა გადაარჩინოს, არამედ თვითონ რომ გადარჩეს და თავისთავად რომ გადაარჩინოს თავის ოჯახები, რომ კარგად ცხოვრობდნენ და ისტორიაში არ შევიდნენ ძალიან მძიმე ლაქით, იძულებული გახდებიან, რომ საუკეთესო კადრები წამოწიან წინ. ეს უბრალოდ სიტუაცია აიძულებს მათ იმ ხელაზე აწიეს თამასა და მე ვფიქრობ, აქ გამოჩნდა შესაძლებლობა, რომ ამ შემთხვევაში იძულებული გახდნენ მოიწვიონ მეცნიერები, კომპეტენტური ხალხი, პროფესიონალები და რაც ყველაზე მთავარია, ყველა ადამიანს მოახერხონ და ანახონ თავისი ფუნქცია ქვეყნის განვითარებაში. ეს უბრალოდ სიტუაცია იძულებთ მათ და ვალდებულს გახდით, რომ ესე მოიხსნენ და ის იმდენად დაპირისპირებაში შევდივართ იმ ხელაში, რომ სხვა ვარიანტი არ არის. სამწუხაროდ მე ძალიან კარგად გავეცანი ბიზანტიის ისტორიას, აგერ რუსეთშიც იგივე სიტუაცია, რომ სამწუხაროდ ელიტა რო შეიცვალოს, რაღაცა გლობალური უნდა მოხდეს თვითონ ქვეყანაში, მე არ გულისხმობ ამ და მაინც ომს და დაპირისპირებას, მაგრამ უნდა იყოს გამოწვევა იმ ხელა, რომ უკვე ყველანაირი ნეპოტიზმი და ყველანაირი მენტალური ცვლილება, იმიტომ რომ იძულებული გახდეს ინტელექტუალური რევოლუცია, ინტელექტუალური რევოლუცია და ამ შემთხვევაში იძულებული გახდებიან, რომ დაიწყონ კადრების ძებნა არა იმ სანდლით, რომელიცაც დღეს ეძებენ, არამედ დამთვილი სანდლით და სწორ ადგილზე. და მე ვფიქრობ, ამ შემთხვევაში ძალიან კარგი შესაძლებლობა უნდა მიეცეს მეცნიერთა კონგრესს, იმ ჩვენ წარმატებულ მეცნიერებს, იმ დიდ აზროვნებას, რომელიც ახლა დაბუდებულია საქართველოში და ესე რომ ვთქვათ, რატომღაც შევიწროვებულია, და აი ეს აზროვნების მერე უნდა მოხდეს რეალიზაცია და დანერგვა ახალი ხედვებით. მე ახლა თქვენ იცით, რომ ხელმძღვანელობ საპროექტო საკონსტრუქციო ტექნოლოგიურ ინსტიტუტს, ძალიან ბევრი ახალგაზრდები არიან ჩვენს ორგანიზაციაში, ნუ სლენგით რომ ვთქვათ, ძველგაზრდებიც ყავს და ვცდილობთ ეს წონა გამოვითაროთ, გავავრცელოთ. და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს დაფასებული არ არის ესე საბუნებისმეტყველო საგნების სპეციალისტი და ფაქტიურად მათემატიკა, ფიზიკა და ქიმია დღეს ფაქტიურად პრობლემა გახდა. ყველა რაღაცა ბელეტრისტიკულ ფაკულტეტებზე მიდიან, მე არც ერთ დარგს არ ვაკნინებ, მაგრამ ქვეყანას არ ჭირდება ამდენი სოციოლოგი, იურისტი, რა ვიცი მე, ფილოსოფოსი და კიდევ ასე რა. ქვეყანას ჭირდება მშენებლობა, ქვეყანას ჭირდება ინჟინრები, სპეციალისტები და პატარა საკითხს მოუყვები. როდესაც ივანე ჯავახიშვილმა დააფუძნა ჩვენი ქართული უნივერსიტეტი, ნიკო ნიკოლაძე მას უთხრა, რომ თუ არ იქნებოდა ტექნიკური საკითხები განვითარებული, ქვეყანა ვერ აშენდებოდა, ვერაფერი ვერ გაკეთებულა. და როცა ის მოიწვიეს თავის აზრის გამოსახატავად, მან დაუფიქსირა ეს აზრი, რომ ამის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, და შეიქმნა ტექნიკური უნივერსიტეტი და ამა სერიოზული წისვლა მიცა საქართველოს. და მიუხედავად იმისა, რომ ძველ დროს აკმინებენ და ყველანაირად დასცინიან, საქართველო საბჭოთა კავშირში შედიოდა 15 რესპუბლიკა და ერთ-ერთი ინტელექტუალური ცენტრი, ისე დიდ ინტელექტუალურ ცენტრებთან, როგორც იყო უკრაინა, ბელორუსია, თვითონ რუსეთი, იყო საქართველო. და მე მინდა მოსახლეობას ვაცნობო და შევახსენო, რომ საქართველოში იყო მიკროჩიპების წარმოება, რომელიც დღეს მხოლოდ იწარმოება ტაივანში, და მაშინდელმა ხელისუფლებაც კი რახან საქართველო ქუთაისში წარმოებოდა ეს ორწარმოებას ჩვენ ინტელექტუალური რესპუბლიკა და ინტელექტუალური ხალხი ცხოვრობდა, რომ ესე იგი მიეცა საშუალება ამ ყველაფრის განვითარებას. ესე იგი საქართველო ყველაზე მეტად ვკიდით რუხ ოქროს ეგრეთ წოდებულ, ეს იყო ინტელექტი, რომელიც დღეს ფაქტიურად ნიველირებულია და დღეს დავედით, რომ ხაჭაპურის დონეზე და მომსახურების დონეზე, და ეს და სამწუხაროდ უნერგავენ ახალგაზრდებს, რომ არც ერთი სამსახური სატაკილო არა. რა თქმა უნდა, არც ერთი სამსახური სატაკილო არა, მაგრამ ყველას აქვს თავისი ჭრილი, ასაკობრივი სტუდენტობის პერიოდი, შეიძლება რაღაც მომსახურების სფეროში იმუშაო, მაგრამ როდესაც შემწიფის ასაკში შეყვა, შემდეგ ემსახურო რაღაც მაღალ მატერიებს, მაღალ ტექნოლოგიებს, რომლითაც ესე იგი შეიძლება როგორც ჩენი ქვეყანა დააკმაყოფილო, აგრეთვე მსოფლიო ბაზარზე გაყიდი. დღეს მოდის ტექნოლოგიების საუკუნე. დღეს არის ჩვენ ვცხოვრობ პოსტ ინდუსტრიალურ სამყაროში და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ტექნოლოგიებს. ამას ჭირდება უზარმაზარი განვითარება და იმ პირების პოპულარიზაცია, ვინც ამ ყველაფერს ამითარებს, რომ ეს გახდეს მისაბაძი მაგალითი. როდესაც ისეთი აგიტაცია, პროპაგანდა რო იყოს ტექნოლოგიების, ინტელექტუალების მიმართ და ესეთი როგორც დღეს პირობითად აი თემებზეა საუბარი, ეგრეთ წოდებული რაღაცა უმცირესობების თემებზე, მერც მონეთ რომ
საუკეთესო სპეციალისტები წავიდოდნენ ამ გზაზე. ყველაფერი არის მიმბაძველობითი, წამხედურობითი და აქედან გამომდინარე შეიქმნებოდა ძალიან კარგი ინტელექტუალური ბაზა და კარგი ტექნოლოგიები, რომელიც შეგვიძლია გავყიდოთ მთელ მსოფლიოში და დიდი შემოსავალი ნახოთ, იმიტომ რომ მე კარგად შევისწავლე მსოფლიო economica da facti urat ყველა ფრის უკან დგას ინტელექტი ნებისმიერი ტექნოლოგიური ყველგან ერთნაირია ხო ნებისმიერი ტექნოლოგიური ხაზი ნებისმიერი გადაწყვეტა იქ ინტელექტსა პასტორ ერკინები ყველგან ერთი ფასია გინდა ევროპაში ვიყიდოთ გინდა ესე იგი ჩინეთში და გინდა აზიის ბაზარზე თავარი არის ინტელექტი მათ ინტეგრაცია და სწორი ესე იგი ტექნოლოგიური ციკლის და ნაკადურობის შექმნა მე ახლა მაინც როგორ ტექნოკრატი უდგები ამ პოლიტიკურ პროცესებს, მაგრამ ჩვენ ქართველებმა რაღაც ახალი პოლიტექნოლოგია თუ არ შევთავაზეთ მსოფლიოს და ეს თუ არ შეიქმნა იმ სამეცნიერო და იმ დიდაზროვნებაში, ჩვენ დავმარცხდებით. არსებულ ტექნოლოგიაში სამწუხაროდ ჩვენი მეზობელი ქვეყნები უფრო დაწინაურდნენ იქიდან გამომდინარე, რომ მათ მეტი ფინანსური რესურსი აქვს და კლასიკური პოლიტექნოლოგიებით ფიქრობ, რომ საქართველოს გაუჭირდება. ჩვენ უნდა შევმუშაოთ რაღაც სწორი ორიენტაციაც აიღოს. უფრო საინტერესო მომენტები, რომელიც მოახერხებს, რომ დიდ იმპერიებში და ამ დიდ გლობალურ ცვლილებებში გადაარჩინოს ჩვენი ერი. მარტო გადარჩენაზე არ არის, განავითაროს, გაამრავლოს, ტერიტორიები დაიბრუნოს და მოახერხოს ეს ყველაფერი. თქვენ ახსენეთ აფხაზეთი, კი ბატონო, ჩვენ აფხაზეთში ვაპროექტებთ ოსეთში, მე გეტყვით ხალხის გაწყობას და რა განწყობა საზოგადოებაში ის ვიზეც დგას ქვეყანა იქ უნდათ რომ ხდებიან რომ აქ ინტელექტის დეფიციტი აკლიათ ინჟინრების სპეციალისტები ვერ ქმნიან ახალ წარმოებებს რითაც დოვლათი შეიქმნება და მუდმივად ვერ იცხოვრებენ რაღაც ინვესტიციის მოლოდინში რომელიც კიდე სადღაც როგორ იხარჯება გაურკვეველია და მათ უნდათ რაღაცა ფუნდამენტალური სტრატეგიული განვითარება, რომელიც იქნება გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი და ძალიან ისინი თვლიან, რომ მაინც ჩვენ მათზე წინა ვართ რაღაცით და ფიქრობენ, რომ ამაში არის ძალიან დიდი იდეა დაბუდებული და მე მიმაჩნია, რომ თუ სახელმწიფო მიიღებს გადაწყვეტილებას და მოახერხებთ ამას, რომ ჩვენ დავიწყოთ მათთან საქმიანი მეგობრობა. კიდე ერთი ებრაელი მეგობარი მყავდა და მეუბნებოდა, რომ ყველაზე დიდი მეგობრობა ვარიო საქმიანი მეგობრობა. ჩვენ ქართველებმა ვიცით იქ ჯარის მეგობარიო, რა ვიცი მე სკოლის მეგობარიო, ბაღის მეგობარიო, სტუდენტობისო, მაგრამ საქმის მეგობარი არის ყველაზე კარგი, კარგი. იმიტომ რომ საქმეში არის ყველაფერი, იქ სიყვარულიცა, გადაწყვეტილებებიცა, სტრატეგიცა, სტრატეგიაცა, ტაქტიკაცა, დამოკიდებულებაცა, ურთიერთგადაჯაჭვობაცა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რომ შეუძლებელია ყველაფერი ერთ მიწოდების ჯაჭვში შექმნა, რაღაცა შენგან ჭირდება, რაღაცა შენ ჭირდება და ეს ადუღაბებს ამ ურთიერთობებს და უკვე ჩვენ ხდებით არამარტო რაღაცა იდეური მეგობრები, არამედ საქმით მეგობრები, ურთიერთ დამოკიდებული მეგობრები რა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ვფიქრობ, რომ ქვეყანას გამოადგება და უნდა მიეცეს საშუალება, რომ ეს ხალხი მაქსიმალურად, რომ ფაქტიურად საწარმოს მცირე მოდელი, ეს არის მრეწველობა, მეურნეობა და ესეთი მეცნიერება, იმიტომ რომ ის იგავს თავის სტრუქტურით სახელმწიფოს მოწყობას და როდესაც ასეთ ხალხთან ვიწყებთ ურთიერთობას, იქ პროვოკატორები და მრავალი ეგრეთ წოდებული პირობითად ავიღოთ, ვისაც ნუ ცდილობს ხვრიეწყალში თევზს დაიჭიროს, ისინი ბუნებრივად კარგავენ თავის პოზიციებს. ეხლა მე პატარა რემარკის სახით მოგიყვებით, იმედია დროს არ მოგაცენ, აი მაგალითად აფხაზეთში რო გავაკეთეთ პროექტი და ჩვენ მათ უხსნიდით როგორ უნდა გაკეთებულიყო ესა თუ ის ოპერაცია, რა თქმა უნდა იქ გამოდგა ორი ადამიანი, რომელიც ცდილობდნენ პოლიტიკურ ჭრილში გადაეყვანათ ეს ყველაფერი და იმდენად დაინტერესება იყო და ამ პროექტის მიმართ, ზოგადად განხილვის მიმართ, ოჯახის მეპატრონემ უთხრა, იცით რა, ჩემო მეგობრებო, აი ეს ჭიშკარიო ჩემი გაკეთებულია 3 მეტრო ნახევარიაო სიგანეში და შეიძლება წახვიდეთ. ოჩა ჩვენ ვახ საქმეზე ვლაპარაკობთო, თუ გინდათო დაესწარითო, მოისმინეთო, თუ არა და ეგ არ გვაინტერესებს თქვენ რასაც საუბრობთ. როდესაც საქმოსნები ვჯდებით, როდესაც რაღაც დიდი პროექტის განხილვა მიდის, ან რაღაცას ვაკეთებთ ერთობლივად, აი ჩვენ და აფხაზებმა, ჩვენ და ოსებმა რაღაცები ერთობლივად უნდა აკეთ, მე ორივეს ერთად გვიყვარს, ეს როგორც საერთო შვილი ისეა და მე ყველას გვიმძის ამ ყველაფერზე უარის თქმა და ეს გვაძლიერებს და გვაერთიანებს და ის პატარა წენები თუ გაუგებრობები ოჯახში ხდება ესეთი რაღაცები, ეს გადადის უკვე
მეორე მეათე პლანზე და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი უკვე ძლიერ საფუძველს გვაძლევს. აი თუნდაც ოჯახში ვიანგარიშოთ, როდესაც ოჯახმა თვითონ შეიძინა სახლი, ის ტაფა-როტაფა თვითონ იყიდა და ესე იგი ყველაფერი თვითონ შეიძინა, მერე განშორებაც უჭირდა. Როცა გამზადებულზე მივიდნენ, წაიჭკუბებიან დილი და საღამოს უკვე სახლებში გოგონა თავის სახლში გარბის, ბიჭი თავის სახლში და აი ეს ფუფუნება, რაღაც ზედმეტი ფუფუნება, არა რეალური ფუფუნება, ეს ცოფიანი ფუფუნებას უძახი მე ესეთ, რომელიც არ არის ადამიანი მზად ამ ფუფუნებისთვის და მას არაფერი შეუქმნია და არ იცის რას უნდა მოუფრთხილდეს, მამაზე ბევრი ექსპერიმენტებია ჩატარებული, ხა რო არ გავცელდე. Აი ერთად რო რაღაცეებში მე ქვეყნის მასშტაბზე ვლაპარაკობ, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მასშტაბზე, ეს უკვე შეგვადუღაფებს და ერთად გვამყოფებს და ვერც გუნდეთ რომ ყველგან არიან ეს ძალები და ძალიან მე მაგალითად აი ოსეთმა და აფხაზებმა უფრო ადრე მომილოცეს ახალი წელი ვიდრე ჩემმა ქართველმა მეგობრებმა, იმიტომ რომ ეთყობათ კარგია რა კარგი რამეს ვითხარია ყველასთვის დაესწრო და თუ ჩვენ ამ კუთხით მიუდგებით ინტელექტით, მეცნიერებით, ინდუსტრიალიზაციის რაღაც კომპონენტებით, ეხლა მესმის რომ ჩვენ ვერ დავიწყებთ რაღაცა ძალიან ესე რაღაც უზარმაზარ ინდუსტრიებს, მაგრამ თუნდაც დღეს ინტელექტოლოგია მეცნიერება ტევად დარგებს თუ განვითარებთ, ჩვენ უკვე ვიქნებით წინ და ჩვენ უკვე დავიბრუნებთ ჩვენ სახეს, ჩვენი აზერბაიჯანში მე ჩვენ ინსტიტუციი წვევენ ყველა საწარმო გაიხსნება დიდი თუ რაღაც გადაწყვეტილებას მიიღებენ სასუნხეთში, აზერბაიჯანში და ჩავდივართ და აი დაუგნებლები არიან რომ ჩვენ ცოდნისთვის, გამოცდილებისთვის საქართველოში დავდიო და დღეს შენჩერთან ჩამოდიხარ და კი მე ვეუბნები რომ მე ჩამოვდივარ ყოჩაღრო თქვენ ესე ვითარდებით და რაღაცა, მაგრამ ჩვენ ვემზადებით ამ ყველაფრისთვის და თუ ამას ექნება სახელმწიფო ხელშეწყობა და საკადრო რეზერვი შეიქმნება რომ ხვალ რო კაცი გჭირდება რაღაც თანამდებობაზე, აი ბიჭო სუფრაზე გადავწყვიტოთ, ვინდა ესე არა უნდა არსებობდეს, რაღაცა უნდა კონდეს გავლილი რაღაც საცერი ამ ადამიანს და შესაბამისად უნდა ვანდოთ ამ ფაქტს რაღაც სერიოზული გადაწყვეტილებები, ქვეყნის საჭირბოლოტო გადაწყვეტილებები. ხა ჩვენ იმდენ დარგში მონაწილეობთ, ჩვენდენ ინფორმაცია თუ აქვს ვინმეს არც ვიცი რომ სად რა ხდება დაწყებული კვების მრეწველობა, მძიმე მრეწველობა, ესე იგი კულტურული ობიექტები, ავიაცია და ასე შემდეგ და ფაქტიურად ყველგან ვიცით. მე გავხდი ამის მოსწრე რომ ერთ პიროვნება, ეხლა ეს პიროვნება რომ ის გვილაპარაკება ჩვენ სასწაულიეს და ხშირად ვეუბნები და მე მინდა რომ მან ერთ გადაცემა თუ ტელევიზიასაც ექნება ექსპერიმენტი წაიყვანოს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები იშვიათია, 40-45 წლის ასაკშია ეს პიროვნება, ვინც გვილაპარაკება ჩვენ. რამდენიმე ბიჭის мама და კარგი ოჯახი კიდე და ძალიან კარგი, ძალიან ისეთი დიდი ურთიერთობებით ქვეყნაში და ქვეყნის გარეთ. როცა ასეთი ადამიანები გყავს სხვა ადამიანების მიმართ, მეტი იყო მე ხალხს მიმართავ, თორე ხა ჩვენი ურთიერთობები ერთია. ჩვენ საქმემ და გოკავშირი აქვს, არაფერი არც ნათესავები ვართ, არც მეგობრები ყოფილვართ, არც არაფერი და პირიქით. გავხდით საქმიანი მეგობრობიდან პირად მეგობრობაში გადავიდა უკვე ყველაფერი ესენი და მე ვნახე რომ საქართველოში არის ინსტიტუტი ბატონებო. აი რომელსაც ეთყვი ამის გაკეთება მინდა, შეიძლება ერთი ფურცელი მიცე და ამ პიროვნებამ და ამ გუნდმა ჩაგაბაროს გასაღებით. და გააკეთოს ეს ყველაზე უკეთესად ვიდრე სხვა. აი ორი თაობის წარმომადგენელი, სხვა თაობის წარმომადგენელი, ერთნაირი ხედვა ხო აქვს საქართველოს მომღვალთან დაკავშირებით? არ არის ეგ ბედნიერება. ამიტომ ძველი და ახალი ცოდნის შეერთებით, თაობათა მის ერთებით ყველაფერი წყდება ძალიან კარგად. ეხლა რადგან აგერ ყური წაიღეს უკვე მირეკავენ, უნდა დაამთავროთ, უნდა დაამთავროთ. თითო წუთი თქვენ ბატონ დემურ თუ რამე გაქვთ? ბატონო დავით, თქვენ პირველი დემოგრაფია თქვი და ნამდვილად დემოგრაფიული საკითხია, რომელიც ჩვენ უკვე დიდ კატასტროფაზე მიდიოდა. მე მგონი კადრები კი არა, თითოეული ქართველი იქნება საქართველოში სანთლით მოსაძებნი. კადრები ეს აუცილებელია, იმიტომ რომ კადრები წავიდა საზოგადოებაში. და დაუჭერთ კადრების გარეშე. ის ფოქტი აი მაგაზე უნდა გიპასუხოთ რა. როგორც კი ჩვენ შევქმნით საწარმოებს, როგორც კი ჩვენ შევქმნით მეცნიერულ ცენტრებს, იქ მოხდება ბუნებრივი შეუღლება, იმიტომ რომ თავმოყარე ქართველებს უჭერთ, რომ ერთმანეთს გაიცნოთ, რადგან ყველა მიბული ეს არის მატერიალურად. ყველას გონია რომ ფული თუ არა გოგონასთან ვერ გაილინ გოგონას. არა და ორივეს ერთად ყოფნა უნდა, მაგრამ უნდა შევქმნათ გარემო, სადაც ისინი ერთად იქნებიან, რაღაცას ერთად გააკეთებენ და მეორე ოჯახები ბუნებრივად იქნება. მე დისგერტით ბევრი ოჯახის რაღაცა შექმნაში ჩვენ мотиваციას ვაძლევთ, პრემიებს ვაძლევთ ოჯახების შექმნას და ხელს უწყობთ, იცით, რაღაცა უნდა დაიწყოს ესეთი ახალისება. ბედნიერება როცა ქვეყანაში ასეთი ხალხი დაიწყოს, სწორედ აი ხალხმა თყვილაკი არ დაგასახედათ, რომ ყოფილიყავით თქვენი უამრავ ადამიანმა როგორც ბატონი გამოსულება, თქვენი შეხედულება, აი ეს ურთიერთობები, რაც აგარ აფხაზებთან, ცხინვალში ოსურ როიტყან ინტელიგენციასთან, აი ეს არის ყველაფერი რაც საქართველოს ნამდვილად წარადგება წინ.
Ecla, titoți uțit, baton de murtcuen, mere baton David, mere baton David, te murtcuen de, ori te murit de avant. Te dimadul. Pirueli, tavari, ratomari, cartuli s-a zugat de ba iluzie, zgamuki de bule. Ra gana pirove, zgamitare, ba sodni stakar, ba gana tlebi, smușlam, s-a zugat de ba șeipana, șeț domași. Turmia, portia șendeba, da, cuerana, apa de ba, portia apa de bule, cuerana, sadga gonila, acturme exagawa, da, cuerana, apa de ba, ara. Cholut sametni, romeli ce davi vitre, sametni ero tehnicuri progresis gareș. Vercerti kvegana, vergan mitardeba, vergan mitarebula, am tot cartele bis iluzia, sisulele ebze, dapire bebze, rom, ararsebuli ram, ai Radkva, ima baton magila ormaro, ai ce managere bi unda gauzardo, da tu uchoeli companie bi ak ofisebs gaxsni an moemsakhureba. Vaime deda, vaime deda. Imitoro tu shen tehnologia ra ari, tehnologia ari sametsniero, tsodnis realizatsia praktikashi. Tu sabinobis metqolo, saijinro, sfero kveqanashi ganvitardebuli ar ari, ets kveqana ver ganvitardeba. Amiton qolaperi unda davabrnot. Ik sadats misi adgilia, davabrnot sametsnero tekhnikuri fantastikur kartel akhalgazdobas, soplyoshi sauketeso ganvitlebis sistema moutanot, metsnerebis stimulireba da socialuri tsona. Avciot im khalkhisa romlis gareshets momovali arari. Kargia, baton David, baton Demurs vetanqvebi, gamovakhmavrebi, matrom menedjerebi, chveni menedjerebi riti unda shevine konkurentsiashi, chemtvis tsarmoudgenelia, rodesats dargi aritsian da faktiurat da momsakhure personali arian da kuriosats moqvebodi ubralt erti tsuti maks. Da, ce-am tu, ce-am tu, zâlii am niște lovani, ro, ce-am concurenția și ritișev divar, ce-am ocalit, ce-am răcat sunt abcondes, ce-am ni credobi, ce-am ni tehnologie biro, im uzhor investori, ne bate uzhor, că am sofist, m-am la iisodes, ro, ce-am ni simatre, ce-am ni doneda, mi s-a rundat virtul rezes, robot scheliz bici. Ne e clar, Azerbaijan și Moșa au vizit compania Smartaudi. Vercet compania Azerbaijan și Verda a pus ne tu arat pas partnuri Azerbaijan. Gamorul sculia, turkit rog. Ის იცავს თავის ბაზარს, ის იცავს თავის კადრებს, ის იძახის, რომ მე უნდა განვავითარო ჩემი კადრი და აბა გაბედოს ვინმე და მიიყვანოს, იმ წუთში კითხვა ჩდება, რა მაკვალიფიკაციის კადრი მე აქ არ მყავს, შე რატო მოყავს, ის ვალდებულებაა და არა კეთილინება. ოხ, რა კაირია. საქართველოს კანონმდებლობაში კიდე ეს არის კეთილინება, ესე იგი იმ უცხოურმა ინვესტორმა და მერე თქვენ კი იცით, რომ შესაძაც ესეთი დაქირავებულ სამსახურში მუშაობს, დარგი არის, მის სისტემას ბოლომდე არ იცნობს, მეცნიერება არა, იმას ეუბნება შე რაგინ და დღეს გიქირავე ხვალ გაგიშიზით მის მიმართ დამოკიდებული არის როგორც ხელის ბიჭის მიმართ და არა როგორც კადრის მიმართ და პროფესიონალის მიმართ. გეუბნება შენ ქვეყანას არაფერი არ აქვს. აბა მანახე რა აქვს? რა მიეცი თქვენ სოფლიოს? რა შექმენით? ის ძველად რო იყო, ის ან თქვენი ან არ არის თქვენი საბჭოთა იყო. თქვენ დღეს რა შექმენით 30 წლის მანძილზე? ჩვენ რა ურიეთ? პირველადი და მეორადი სპეციალობა. მენეჯერობა შეიძლება იყოს გარკვეული დარგისში წარმატებული ადამიანის კვალიფიცირება მართვის მიმართულებით. 18 წლის ბავშვი შეაგდო წალწალა უნივერსიტეტში და მენეჯმენტი ასწავლო, ეს არის სრული კატასტროფა. ბატონო თემო მაგდროთ, რა ასეთი ხალხია, საჭირო სწორედ იმ თანხმობის პარლამენტში, რაზეც უარი განაცხადეს. Sore, tozdati, celia, vin smovi, da, heli suplebaș, spiruli, da, ca mecnierev, to mecnierev, ganat gure buliho, mecnierev, ganat gure bi se bil nadgurde, ganat leba, gaunat leba, talhi, kide, voge, se ne va, ca gure leba, ca va. Sore, mecnieri, da, ca de șalhi, da, ta, vis našul meu, sahe, din mesic, scrili, obralo, tra, rad, am uzdati, cel zganma, leba, șhleba. Sore, amasuna, moj roz, boluda, imedia, sore, čen, coaliția, da, partia, te trebuie, amas, da, usul, tri, sa, sa, ki, tri, da, სორეთ ხალხის სია უნდა იყოს, აი თქვენ ხალხის სია უნდა შედგეს, რომ ხალხი იყოს იქ, ის ხალხი, რომელიც თანხმობის პარლამენტს და ესეთ ხალხი, ვისაც გამოცდილება აქვს და სორეთ იმ ხალხმა უნდა მიიყვანოს იმ დონეზე, რომ სახელმწიფო გამოვიდეს და სორეთ კადრები, ყველაფერი, მეცნიერება ას გაუსვას ხალხს და მეცნიერება და რომელი ერთი მეცნიერი ყო სიაში, აი მაინტერესებს გადავხედე მე საერთოდ. Ყველა პარტიის სიას არც ერთი მეცნიერი და მეცნიერებაზე არც ერთი პარტია არ ლაპარაკობს და განათლებაზე.
ატერდება. მოგლე ძალიან დიდი მადლობა, დიდი საუბარი შედგა, ახლა ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ რა განსხვავება ხო და აი ორი პიროვნება ჩვენთან აი ლაგერ მართლაც ორი ძალიან მაღალი შტაბის და ინტელექტუალური პიროვნება საუბრობდა. Რა განსხვავება ხო კარგად გამიგია, განსხვავება საერთოდ ამათ უკან არის საქმე და ამათ უკან არის ძალიან დიდი გამოცდილება. Amitom, ჩვენ nu dau cu pauta, nimic halas, omul s-a țarat, are gamustil de bara, dar mi-a ucis ceașul de bara, ușevar na zem, zalian beuri a halgaz da dau cu pauta, zalian beuri da halgaz da dau cu pauta, sa ca șurma, zalian beuri da halgaz da dau cu pauta, Ioani șurma, nimic ruati, hutmeț, litadre, moi, oni, stau de ube, zei, spiru, nu vei vrea, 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 რომ ინტელექტი და ბიზნესი აი ორი რამ ორი საფრთხეა რომელსაც არ გააჩნია საზღვრები და რომელთაც ხანობით უნდა მოხდეს საქართველოს სრული რეინტეგრაცია ერთად ოჯახში ინტელექტის მეცნიერების გარეშე ინტელექტუალური რევოლუციის გარეშე არაფერი იყავით იმედიანად საქართველოს შეიძლება ხელისუფლება რომელიც ქვეყნიში მითარ იქნება შუვიზიებით სასე და საერთო თავისუფალი იქნება შურისძიებისგან და ქვეყნის გარეთ ვალდებულებისგან. ყველა ვინც დღეს მონაწილეობს არჩევნებში შურისძიებით არის მოკლავ გესურ, დაგიჭერ, დაგხვრეთ, გასამართლებ და ყველა კიდე გარედან იმართება. ქართული სულია, რომელიც დიდ ინტელექტთან ერთად გადაარჩა ქვეყანას. დიდი მადლობა და ვიყოთ მაგრად. გისურვებთ წარმატებას.